Nica, Mișa Danuța, dres, ceoni restaurant, finalul vaxam suma spinzlebs. Cu un final și hard, ide vertical kilocaut, dați armata pe ghisurat. Samzare uloși, zime brzola gaimar teba, de gama ulindeba visi restaurantie sau peteso. Cu un teli darbazi stuis mogicept, sami kerzizgan, șemgari vaxmis momzadeba. Amis stuis, huti saati gecnebat. Cum gă teli dre, îmi stiu să mă emzăd de da ganet scot gamer jobisatuș. Rogor gând scobă zehat. Fantastic. Absolut. Cum ai gând scobă zehat? Zat hard. Ok. Etili, da iți cred. Zar mai trebuie să gisur vepti. Adlob. Adloba. Finalul bachșmam de dar ce nili droț, ce în matculeb ma gândur tuistuis camoi gândes. Da, მეგობრებთან ერთად აქტიური დასვენება გადაწყვიტეს. Ვფიქრობთ, რომ ძალიან კაი იდეა იყო ზოგადად ყვარლისთვის ამორჩევა ფინალისთვის. Ამგვარად ისინი ყვარლის ულამაზეს ტბასაც გამოემშვიდობდნენ, რადგან ამ საღამოს ყველაფერი დასრულდება. Დღევანდელი ვახშამი ურთულესი და მთავარი გამოცდაა ჩვენი ფინალისტებისათვის და კულინარიულ ოსტატობასთან ერთად მათ დიდი გამძლეობა დასჭირდებათ. Სონეცხომ საკმაოდ მაღალია. Გამარჯვებული წყვილი იტალიაში, ამალფის კუნძულზე მდებარე ქალაქ პოსიდანოში 10 დღიან კულინარიულ ტურში გაემგზავრება. Გამარჯვებულები ადგილობრივ შეფებთან კულინარიის კურსს გაივლიან და ხმელთაშუა ზღვის ცნობილი კერძების მომზადების გამოცდილებას მიიღებენ. Მეორე ადგილზე გასული წყვილი კი საფრანგეთში, ბორდოში, ღვინისა და კონიაკის ერთკვირიან ტურში გაემგზავრება. Nucas da Mișas finalamde misula dida darga șcirwebiet. Pirveli vaxshami matvis sakmaot zarmatebuli aghmochnda da tsqvils meore khuteulis saturniro tsxrilshi meore adgili moudat. Tken miiget 82 kula. Am shedegit isini avtomaturat gadavitnen nakhvar finalshi. Da, Mișa sta Erekles Skultan Șerkenebaši, Hirseuli Gamarčeba Moipoves. Amis Miuhedevat, Pinal Šigadasula Matuis, Namduli Surprizijo. Realul Adrošev Hedot, Lere Biarie, Namduli Adda, Pevril Amis Čadeba Mogucevs. Konkurente Bizgan Ganshoebit, Irkas Danikas Sakma Odur Tulik Siskavla Mogucevs. Pirvel Turši Mat Carumate Bladijas Pareses. Šedegat Outsiderepši Ahmočnidnen. Da დამატებითი დაბრკოლების გადალახვა მოუწიათ ნახევარფინალში გადასასვლელად. Ლუკას და მაიკოს წყვილთან მძიმე ნახევარფინალურ ბრძოლაში მათ უმაღლესი შეფასებით გაიმარჯვეს და ფინალში აღმოჩნდნენ. Ამასობაში დღეც მიილია, რაც იმის მიმანიშნებელია, რომ სულ ცოტა ხანში რესტორანი ფინალურ ვახშამს გამართავს. Მეგობრებო, ეხლა უნდა მოამზადოთ ვახშამი 20 კაცზე. Სტარტერის გამოტანამდე თქვენ გეკნებათ 2 საათ ნახევარი. Დრო წავიდა. Წარმატებები. Წარმატებები. Აგრეთვე. Так, მოცე. Ჩვენ დესერტით წაი. Მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ დაგვესვენა და დაწყნარებულად დაგვეწყო ეს შეჯახებათ, შეჯიბრინ, როგორც არის. Magram ar gamodis, imitor zalian ghela. Mișam starterisatvis oragulis damushaveba daiqo. Nucas da Mișa starteria. Oragulis startari nagebis da obiani qvelis kremit. Startari ers umi khortsis an umi tevzis kerzi, romelits ichmeva svadasqo sousebtan an limonis tsqvintan ertad da as shemdeg. Ar velodebit imaze nagleps, rats gaaketes nakhvar finalze.
Akiden gamdinare sakmaot zlieri konkurentebi arian. Irkam samsadisi desertit daitsqo. Pirvel rikshi gavaketeb biskvitit, imito ro nutsas da mishas chirdeboda tghumeri da am isedat dazebul garmoshi kidi konflikturo ar moxlo da amis gamo ასე თქო თავიდან მოვიშორეთ. Შენი 1 საათი ავჭრი ამ დღეს. ეს გამომაქვი? ბატონო კარგა. მაგრამ გამომიჯობა. გამომიჯობა. კარგი, გამოსანდრე. დასაგეთები. საკმაოდ მოულოდნელი იყო, ალბათ უფრო კრიტიკული იქნება ჩვენს მიმართ, ვიდრე დანარჩენი ჟიურის წევრები და ჩვენ რა თქმა უნდა მოგვიწეს უფრო მეტი ყურადღება და კონების დაცაბვა, რომ ამი არ შეგვიშაოს. ჩვენ ტარტას ვაკეთებთ. რასა? ტარტას. ორეგული ტარტას. ტარტერად. გამატარეთ, ხა თქვენი შემხება ხარ და ზედმეტ ვერ გაიცეთ. უსა ფერას აკეთებთ. Მე ვაკეთებ ძირს, ასე ვთქვათ, გავფუხოპური, ნიურიან და ორეგანოიან ზეთში, ზეთმი ზეთში. რომელი ტარტარი დაადოთ? დიახ, მე ალბათ. გაგიხარდა თუ გახვედით ფინალში? ხა, ძალიან, ძალიან გაგიხარდა. ამბობენ არ ეგოდნენო. ხო, არ ველოდებოდით ამბილად და... და საერთოდ წასვლამდოდათ? წასვლა არ გვინდოდა, როგორ წავიდოდით? Nu uite, dacă nu trebuie să te ajut. Arăt, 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 Nuca tartarisatvis khvelis krems amzadebs. Nika ki portokhlis sousis momzadebas iqebs. Irkas da Nikas starteria. Zghvis basi, ispanakhis garnirit da portokhlis sousit. Nikam starterisatvis kartopili gakhekha. Garniria Edgvari, anu germidis kartopilis es balishi, zevidan ideba mere მოწალული ისპანახი და ზევიდან თევზი. Кайცე, кайცე. Ара, кайცე. Ара, ში. გემოს მისის შეჭი. Ара, кайცე. Ай, ესეთ კონტეინერში. Ара, ში. სულ ესე გაფრჭო. საწა იყო ნეტა. ამას გააფრჭო, გაიწვა. Куда გაიწვა? Ам зада წვა. Ника, იმითი გადმოგვიმდება. Ამიტან ვეღარ გაგმოვიდე. აუ ესე რატო შები იმებით გადმოვაბრუნებ, რატო იგონებ ახალ ველოსიპედს? ვანალიზებ იმას, რომ ნიკა და ირკა დაამარცხეს ლუკა და მაიკო, რომლებსაც ჩვენ ჯგუფში ყველაზე მაღალი ქულა ჰქონდა და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ესენი ერთ-ერთი ძლიერი კონკურენტები არიან და ცოტა გვეშინია. ეს პარტია. ნიკა? კი. ნიკა, ვეღარ მოვა ცეცო შეწი როგორც არის. Ce are, cum știu, am găsit camut pe șerpi, rugurul s-a risisat. Amasoba și Mișa starteri s-a scobat și utca. Ispana Hristu este apadat, ghida Nica Tușegilia. Ispana Hristu este apadat, ghi. Nu ha vei hlara și eu să spun. Care a fost că am scos din mișină, da? Și zicuețe. Da, rocola. Ce zic, da, rocola. Nu, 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 Au, ești, rato, au, heli una da aci, ho, amas. Se vede, n-ar da haze, nica. Ara, ara. Rato. Nica, ca să se tare de lui, e se vede. Nu, tiram, nu, vreme ca uite, te va pșe. Ha?
Amas Maril da, are amis bana. Are. Puti da. Nu alim niște drăcoare mă văparut. Ui, mi-a dat ceva din cont, dar limonii mă scăne. Mare că nu știu limonii a cum a făcut ceva. Ha, ca care care ți-a dat amas bana. Oh, sada, mi-a. Ra, ra. Mi-a dat ceva, mi-a dat. Ai, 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 ist amoi, ist amoi, ist trapat. Da, amas bana. Da, sunt rău. Dar ești hoțul așa. Hai, mi-ți care, bază. Opa, dar măgari. Ocea, e gărgam să ne zi. Da, ia, da, sunt rău. Uita, uita, uita. Să vă gândi de aia, strapat. Marili, ce e Marili? Vine aici. Marili, rau, cali. Agere. Să cauși, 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 cauși. Neim, limon. Ha, da, e gire. Gaite, ar gaite, ar scălia. Gaite, gaite. Ca moieri de pauș. Ce male, male. Da, ha, balzam. Cum bun e agarul de balzam. Ho, hara. Cuki. Hoala. Am asta, am asta. Ha, hara, tehnica, ho, hara, o vera. Ești gam, zada, am asta, jobi, vedea, cuki, ar da. Da, amas, amas! Da! Cum ați arit? E gari catastrofa. Au, este, da. Fer ce aveți că starte, ești în scan să-ți rol trăși, dar vei mă v-ați starit tepșe pe servire pe colon de tăr, am uite nimic tu arsă de pe o tăcătă hoti tepșe, dar cu cea da usrule pe li să o zis gărășe. Nu ți-ați dă mișa starteri. Ora goli startari nagebis da obiani qvelis kremit. Kagas daobesh. Zati kagas. Aba modian chveni finalistebi. Rega aketes nakhot da moastres. A. Kemrelats mirtvit. Madlo. Otsirvat. Teralis. Dges chven gavaketet. Oragulis tartari, blue cheese, cream cheese, cremit. Ok, madloba. Madloba. Madloba, gemrela tmerdi. Madloba, didi madloba. Irkas da Nikas tartari. Zguis basi, ispanakhis garnirit da portokhlis sousit. Ganqoba gvaqs sakmot pesimisturi. Am drois ukumarisobam tu arastorad gadanatsilebulbad ro mimokmeda starteris kharis khsa. Rukola miqvars da. Chto ro moeskhat rame zetian ragatsa rukolatsa ugat. Ra ragatsa sousi, sousi vit ragatsa ro moeskhat chida ikneba. Ha, saertot ar aris shekmazuli tartari. Umitevzis gemo aqts. Kho, ais balishi puris. Saertot ar ukhteba. Puri balishi, n-ar uci, mă momentuna. Tartari da puri ertat. Mașin țalke unde copii de gol. Hai să o usi să admi că mă tot gol bine. Coala peri ert, mai ne zidau de da, hai să usi. Mașin e cneba, rocoruz gemo.
კონტრასტები ერთად მიყვარს. ის ხრაშუნა პურის ბალიში და ეს რბილი ტარტარი. არანაირ იმაში არ შედის. ეხა გავჩენჯა ცალკე ტარტარს. Umbrau თვითონ ორეგული არ არის, ცუდი, კარგი ორეგული არის, ანუ თევზის ხარისხი. ორეგული კარგია. ხარისხი კარგია, მაგრამ არ არის შეგმაზული. Უმი დაჭრილი ხორცი. ცოტა ლიმონი? ხო, აი რაღაცა სიმჟავე აკლია, თორე მე არ მეყვარს ძალიან შეგმაზული ტარტარი. არც მე. არ ვიცი, ფინალში უფრო კეთილი გავხდი და უფრო მობიერი თუ რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ ცოტა მარილი რო დააყაროთ, გემოს წამოიღებს და სხვადასხვა არომატებსაც მოძებნ. მე მომწონს პირდაპირ გეუბნები. როგორ ჩანს მე უმცირესობაში ვარ, მიყვარს უმცირესობაში ყოფნა. როგორ უმცირესობაში? ზოგჯერ. ზოგჯერ. არა, გიორგი. ესე კატეგორიულად არის, რომ აღარ შეეკარები? იმი ძალიან მიყვარს. ტარტარი არ მიყვარს, როგორც ასეთი, უმი. პროდუქტები, მაგრამ ეს მომწონს. ონ გემრიელი არის ჩემი გემოთი. ჩემი ერთი უმარეს ხავსი ჭეს. ონ ძალიან უგემურია ისპანახი. ისპანახი ისე ძმელს არ უქნია, მაგრამ ისპანახი. თქვენ არ გიყვართ ისპანახი როგორც? არა, მაგრამ ეს არის რაღაც. ქეთი შენ ასმე. გემოარა, წყალია, წყალვიტანი. და მეორე მოგწონს ისპანახი? არა, ისპანახი არ მომწონს მეორე, ეს არ არის სტარტერი. ეს უფრო ძირითად კერძს გავს, ვიდრე აპეტაიზერს. ხო, ნუ ყველა ანუ რო დაედოთ მაგიდაზე, მე არ ვიფიქრებდი, რომ ეს წასახემსები არის სტარტერი, ხო? ხო, ამაში გეთანხმებით მეც. პირველი უფრო სტარტერი იყო, ვიდრე ეს. ნუ ხართ მოდუნებულები, ჩაისუნთქეთ ბოლოს. ზუსტად ესე, ჩაისუნთქეთ, თუ გინდათ იღრიალეთ და გააკეთეთ რაც გასაკეთებელია. ეს არის ფინალი. ეს არის ფინალი. უნდა გაიმარჯოთ თქვენ აქ. წავიდა. გთხოვთ სტრაფად დრო გაქვთ ცოტა და ამოქოქეთ. რაც შეიძლება სტრაფად გააკეთეთ, ისე რომ გააოცდეთ. ჩემი დახმარება თუ გჭირდება, მითხარი და დავრჩები. ეს ისე გეხუბრი, მართლა კი არა. აბა თქვენიცით, მინდით ამოქოქეთ დროზე. გელოდებით. ირგამ დესერტის მზადება განაგრძო. ნუცაც დესერტზე გადაერთო. ხოლო ნიკა იხვის ფილეს დამუშავებას შეუდგა. ირკას და ნიკას მთავარი კერძია. იხვის მკერდი, ვაშლის პიურეს გარნირით და ანისის სოუსით. მაკრატელი მჭირდება ძა. დანით გადაუს. მაგდანი ხარა. ჰა. აჰა. ირა. პირდაპირ დაად. აჰა, ნუც. ნუცა. მე კი არ. ჰა, ჰა, მოიცა. სამავისტა უკვე წაიწეს. ჰა? ირესთვის ვეძებდი მაკრატე. 5 წუთი ვეძებე მაკრატები და იკას მივეცე. ურას საკით მიხოლებს. ვერ გამომაძებული. დრაგო მომაძებინეს იმას. მინე, ხოვასად არის მაკრატელი თქო და გაიგე და ეძებე. ვაჟი, მაკრატელი არ გინახავთ მაკრატელი. ჯერ შენეძებდი მე შევედი, შეფს უთხარი, რომ მეთქი მაკრატელი თქო და. რატო იღეთ? ნიკა მიხვის შეწვა დაიწყო. ეს ეგეთი. იხვის წერდი. რატო იხვის წერდი? გადაუწყვეტეთ ესე. ესე პირველი არ მომეწონა თქვენ ესე. არ თქვენეთ. და მინდოდა თავი მომეყვა. ჩვენ. იქ უკვე სული გასაგებია. ერთადერთი რითი შეიძლება გააფუჭო იხვი არის ის რომ შეწვა კარგად. ჩემი ჩურის ეს ეგეთი. ოხრა ხუშით. მარტო? ოხრა ხუშით. ან მარტო ხო ხუშით არა, მაგრამ ბალზ და მაგონი ცუდი არის, ბატონო ხა არ მომწონს, წარე არის. თავი დამაგავა. არის ასე ფიქრი, ასე ძახი.
are spanilia, ragața, piton, are ragața, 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 Mie aș vrea să văd gaumă, dar nu știu, ne rubi aușele pe mare. Ne rubi zașlili, se duce mâna zașlili, dar ne rubi. Uite, dacă tu mare. Internet așlili. Internet așlili, uite, dacă ar găsi. Oala, știi, suntem cu oala să mă zici, pentru să mă gândesc, ce e de bat? Ipica, ciucara. Ho, ciucara. Cum mi spune, este tirat la tot, martu a avut, deja una. Jauna avigot, ispuna chakuya. Nuši, nuši da mokhalot. Tagat saure es ro gavaketot. Nutsas da Mishas mtavari kerdzia. Angusis steiki, rukolas da ketris kaklis garnirit, chimichuris soustan ertan. Chota gavamartivet nakhvar finalidan gasqovebit, chveni meniu da shevetsadet ro chven tavi upro komfortulat gvegznoda. Ar dau să vă lecauita, odna upro martivi, erzi, gagwe katebina. Mișa steike șețua șeutka. Irkamke, pe urestu i svașli smotușua daitsho. Idem, jauna, nuși, rașeleba. Jauna, nuși. Niori. Idi, nasot, uri niori mieț. Kani, ho, irka, da mă cristi. Kani. Rak ani. Da, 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 Fai ne. Iste garniz gasa ca te bucuri, dar ce tot mai le. Arăs se bucură, hameti tu. Nica, brestan e gata de gili. Am ieșit de vesic, azi era tim. Tim sa ai rost. Ai rost. Sa da, tim. Este amori, ha, n-ar fi am zis chimie, da, nu vă gândiți, dar ce e? Nu s-a dat un adab tot. Da, bă, ai mai da. Ești cum nu știu ce-mi e tot am ce-i dat, mă și doșe de cam eu rog la barat. Carnieri, s-a gordat cu carnieri. Apa de da, se zeci. Da, upe da, po. Ihi, au ies. Apa și eu risc milia, dar a gavu că tu rogava ne-i trago. Da. Apa și risc milia, dar a gavu că tu rogava ne-i trago. Cum tot costă? Ai cât am jauit? Nica, ești lezări armii de dahelii. Sunt lom. Ești dau ce da ești dau blendor. Armii, ți-l-ar da, ce rad, unda, nu, ce unda, ce rad, unda, da, blender, rad, unda, da, ce rad. Ale rog, nas. Nu, hai, da, va ții mi s-ar o...
emoțiuri adamiani arvar da ce mi-a tehua sacma odrătuliari, mai ins bolos ucuen Elena Vicari. Bolos Mișam ispanahis momzadeba daițho. Concurente biki, kerdis ca forme bașe ut. Isa, gehuet, ebi, tepșe bidat, ebi. Tepșe bidat, e. Ce au ați făcut? Arunde, e tot, sârvasat. Mod, pomom, jao? Ha? Goni. Cadmoi. Arunde, cadmoi, vedeți, da, ce m-am zis, de bagdaș. Nica, gadmoi, e. Ai, s-o tepșe, e. Hale. Nica! Zași m-am zis, de bagdaș, da, ce m-am zis. Nica, da, matare. Șuidi tu, tia, da, ce m-am zis. Nica, da, gadmoi. Tau, cura! Ormozdat, iar dacă tot. Nu, cu gradul să nu da. Ara. Să te conteste, nu? Ara. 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 Da, finali, ucate sim sa horeb, da, magram, te si horeb, si ho. Ram da, intepsia. Da, tole. Ești drugor unda gada vas, ha, nu, ca mi-aș fi. Gada us, iar gada as, ha. Gada us. Sad. Aia. Mă duc în gada us. Gada us. Mede gada us. Da, ce, da, ce, nu-i gada. Da, ce, ari, dro. Da, de. Ara us, picos. Da, ce, ari, ari. Bade, gogo, rap. Ho, n-am chilat, sota. Ramdenia, ori, otchi. Ori, otchi, epsilua, ati tormet. Am masuazit și n-au xenit, a kerzia. Ori, tu fi dat, ce-am făcut, am ales. Ara. Вообще. Вау. Кайцо. Ар гахма. Гахма теле гадахма. Хоть это кату гахма, гадмоиге да даде. Хели соуси муца. Габегре рагаци, деубнен дуке лапараки тарану. Рамха раму да гагемрио се тексто. Арис е. Nu ți-aș da mișa să-mi tavari kerzi. Angus steak, rucola zda, edris caclis garnirit, chimichuri sous tanertat. Al momentul am zogadat chuenim tavari kerzis prezentația. Ha, de gheart pe zi. Asta are tot aferi ce ai de drăși. Asta ai, ise horze ca e ca ce. Ara, ise ne horze are. Ara, mara, ce n-a zis. Hai, tam zei. Rato, rato, hațuț casiet. Nu, ați argă mă uite, ise ce au vizit. Rato, hoi. Zogadat ca amut anna ce argă gândit-o da. Ese mă toane ra. Ese o să amut ca gata. Ești sau si sam tu haro ta argă mă gândit-o da, mă vțade. Nu, mă ubne bi magaz. Nu, mă ubne bi ragat ro argă mă gândit-o. Ce zdroha? Argentinul steak. Angusia? Mașina e argentinul, musica. Da, și are tu medium. Nu, pro, well done, scenar. Da, tot aveți. Ah, Tamar, Mogige. Well done. Și ești Ma
Şauna, nuşi, tetri, balzamico, tota, cartulit mi-i dăm atât, tota laimit. Carge. Rames dar, cum e tam sol? Oh, dar droși vei rete odit, dar vreodată nici rătoga a gătit. Na, tota Davi Benit, da, pe con, avirieț. Tamar, vreodată nici a gătit simitom rom, matițian rom, mi-a armi coars. Martoșe. Mă voi șe ce ar fi fost. Da, ca să-i spun, am venit. Trebuie să mă ghiceam, îmi un corcept mere. Umi corcept? Ara, nu, șe de aici. Mișa. Gaiket. Gaiket, gaiket. Nu, harte pe vise. Vedi, mă duc în desert, ce vreau. Ara, finalia, mă go brevo. Mă duc în desert, gaiket, îmi odra vici care. Mare, ragat să hteba, mă duc în desert. Ketri, hteba, șe în ragat să evi, te evi, șe în tana harare. Keshi uda ჩვენთან არ არის. Ხო. აბა გვიცი ლადე ახლა სასწრაფო არის. Გუშია, ხო? მე ისე შეგქვეშტე. Არა, într-o zi alia nu par, zgurt am proiect că nu blasim iubit, este real mediu mai puțin zare horti. Ertia ne blasim med malati niguax, u pro pozitivuri vidre starter za kuhan. Ei nu urat gamu iubul batati, mara tavar ruar gamu gishrat. E suca ce am tina am de garis. Mesche gicham tanzan, horta. Ichui? Ichui. Kai ketit. Kai ketit, nu uite. Auidem. Au, angusis, well done, i-a cateva, ragața, da. Nu, nu, tu caia. Aha. Cate iar guadle, tot a fost. Kiki. Nu, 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 Miram keshu marta shena to da. Ai gadai rat. Intro zhan miqars. Na samtsoharo aro ak ari qnen ro gvekitkha. Anu guia shemamchniet, shemamchnie uprostor. Es ekha minusshi arna chautvalot ro imas ragats tkhileb miutan esa chven ara. Di. Yugebeli. Gemreli khortsia tviton. Ai gemots kargi ak isetes, mara ari mshrali da zedmetat semtsoar. Ce n-a spus cop? Vel dano. Mai pe cop rom. Mi-a xodat o timp serum mi-a cuars. Bolom de șem doare forți. Mai pe cop rom. A cât și gwe problema, e sări sota magari. Tito naceri am goni. Iseu naceri și gwe problema, an arvici m-am zădat de băș. Magari am forți. Sota zedmeti, zedmeti ci dau cum tine. Maril da, care te poți sări. Umaglas și pasă băsarul, doar trăit când cei întun, ditat cum a copilul pe cei care de tare găvit, magram, art salbat minimaluri și pasă bă cu ei cum este. Ai ieșit? Hotit, tu ai? Sunt de aia. Cum să rezolvi? Ai gătit? Să gătești tolma, arăda, ieșit tolma, ieșit tolma, atât de zâng că Când câte biet, cum am gândit că a gătit, te-ai făcut cu ei? Am să uzerasi tot. Nu, tot. Magram. Culim scade baro, cani arare, cargat ce vrea. Ce vrea ce vrea. E gemere de ales, mi s-a. Anisi, nu mi-a zonat. E habi cât ne-i fac gemere. Tota, nu te-am zis. Tota. Nu era? E cargia, tota, ruim, tu, pe usar. Zomiere tare, pe martare. Zomiere, eu cu mixtură și gata de să. Cam le zgem. Te bau și eu băgat să-mi debaru să au o tira. E chiar zi mi-a ore, eu prost am interesat. Sosim, ahali ce-am zis. Da, v-aș le spune, dar ne-am optat. Nu ți-a gargat să le-ți ha, da, curcăm să-ți spun. Da, mi-e iert, meu. Da, ghetul e o gurga, e tot compote. Teli, am hutisat, ca o bașu, am zis de desert. Imeti cu axură, da, cu pasteva. Șromat, da, izgemoți rămăriți am n-am scoar să cneza. Irkas da Nikas desertia. Mschlis torti, pstis da vanilis cremit.
Siliconis nici nu mi-e bine. Nici abi? Nici abi, tu rasezi ahit? Mari. Candi trebuie, mari, zi mami zebne. Nu țam compotestuiz gargrista mușoave bădaițho. Holo mișam, kremis mumzade baitava. Nu țas da mișas desertia. Limonis traifli, gargris cheli compoteti. Sac maud martivia deserti, magram zalian gemrieli. Tu Rulat David Savit gramaji, receptura, da, mi-am găsit, dar David Benit, finalist ros. Tormeti la mazi, da, tobe, ho. Si-o mi dis, tormeti la mazi, ho, ciao. Tormeti la mazi, ciao, do. Mhm. Tormeti, e sad ciao, de tormeti la mazi, ciao. Desert, ce e cu na problema? Îmi tomro ari o cargat ca țebuli, da, da, ce rest ros, tai ce o crema, biscuiti din gamusul. Mua pirketa, Nica. Cai mali are în tvica. Îi roli o să vă cunem goniu ketesi. A, era pergamenti a cuata imi tu roba ketesi. Compotes mum za debas, subuki dam troba mahua. Irgam desertis mum za debat titkmis da aso. Israeli. Biscuiti e șoală brevi. Pentru că agetet. Sau erdis biscuiti. Sau lima. E te vici droși? Stilo. Coira ga agetet. Bicio. Păi me. Coira ga agetet. E saris moclet. Midi, tana kete tan me la parake. Stilis, torti, pistași cu scrimi. Stis. Stis. Fantastiuri, ca si ce tamar, ca si ce cremi, da. Crem scap si ce ok. Tu poți ceas, ha? Moment, schide pe pșin cu aia, ce mi-e pșin. Poate pșin moment, ne-i zis. Problem, e bun. Moment, ne-i zis. Moment, ne-i zis. S-a dat si e. Arvat si e, cheli, mai plia. Penguinda, e pe prima, va fi not. Cheli de sărit. Ეს არის ინგლისური კრემი, რომელიც მზადდება ლიმონის წვენისაგან. Აქ ფაქტიურად 300 გრამი არის ლიმონის წვენი, 300 გრამი არის კარაქი და შაქარი რაღაც 1-200 გრამი. Ანუ უფრო დომინირებს ლიმონის წვენი. ლიმონის ცენტრაურევია, ჩვენ ორივეც გვიყვარს. Ეს გემო სიმჟავე და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა ცოტა ისეთი პიკანტური დესერტი. Desertis მომზადება და გაფორმება ორივე წყვილმა გათვალისწინებულ დროზე ადრე დაასრულა. Ირკას და ნიკას დესერტი, მსხლის ტორტი, ფსტის და ვანილის კრემით. Შეგახსენებთ, რომ ყველა რეცეპტის ნახვა ჩვენი შოუს საიტზე შეგიძლიათ. Კაი შეფასებას ველოდებით. Ვიცი, ბევრი მოგხვდება, კონკრეტულად ვიცი, რომ ბატონი კახასგან კაი გემრიელი კრიტიკას ვერ აღწევთ, მაგრამ საბოლოო ჯამში მგონი საღამო არ გაფუჭდა და შედგა. Nuțas da mișas deserti. Limonis traifli, gargris cheli compoteti. Kuindo dar uprum didruli gaformebit copili ho, magram huti saati snamu șevrebi, gata glilebi, u koem konibaș tagargax ragaț. Azri idee. Azri idee. Gata glilebi zgan čuenik reativi. Kanat kurta. Azri idee. Ragaț izgemo, ragaț izgemo, ragaț izgemo. Citrusis așcarat, citrusis simjave. Ara, sanam citrusis simjave mova, manam de ragaț modis, nu mă mai verhutebi, mi-a dat mi-ar var culinar. Zedmeti simjave, hoș, ara, cam de cedris gărmă. Civi, upro gembrieli ikna. Ai cu gavat ziut. Nu, desertis, casulis mere, da, zogada, sagamos, ce mi sagamos, ce pase bis mere, va analize pro, albatoba, aris, imistro, vergavi, mărgiu. Nu, zic mi-a dat cabilia ce da. Anu, ce zic mi-a dat cabilia ce da. Anu, zic mi-a dat cabilia ce da. Rauțna ori de subiecturi e schemosah, cum eram. Mai pirichitul ca e hak. Simjavim ce m-ați ucat de sit cu ar mezed meta. Mai simjavim momentul ăla de sit cu mezed meta. Ahla și eu de kit. Psta. Halida. Da, cred că următis. Nu știu, tu nu știu ce se înseamnă. Pasta. Stis pasta. Mărtu?
ეს კაია. აი ეს არის მართლა კარგი. Da, ce am tu să mai sac sitcăbat? Un pro da balanse bulie. Da balanse bulie, beuran. Okay. Da, este sit vom tăi, se susuele rom cu debans xali. În care mi gemriele da arari. Sac mari să anu art zid met atât că bilia da art sit boacnia, nu cargatari. Da, biscuite trubili da hai rovani. Am în ce mi guli moigo. Ați mai intimeti cu acustro. Ben, vart cam arge bulevita, amito. Pulsi gva kora sa tomati milioni tsutshi. Sul randomime tsuti dakchia imistvis rom gavigot vin aris gamarjvebuli da visi restorani gaxta sauketeso. Akhla ki shevapasot dghevandeli vakhshami, va kho. Pirlvelshi minda qolas absoluturat qola monatsilis didi madloba gitkhrat. Me vnakhe tavdadeba, tavganzirovats, shromats, isro tken აირჩიეთ ეს პროფესია უკვე დასაფასებელია, ამისთვის დიდი მადლობა, გისურვებ წარმატებას თქვენ კარიერაში, მომავალ კარიერაში. დავიწყებ შეფასებას ნუცათი და მიშათი. Სტარტერი, მე გაძლევთ 8 ქულას. ძირითადი კერძი, მე გაძლევთ 3 ქულას. Და ბოლო, დესერტი, გაძლევთ 4 ქულას. ჩემგან თქვენ გაქვთ 15 ქულა. Მე ვფიქრობ, თქვენ ხართ დასაწყისი ახალი მიდგომისამ ზარეულის პროფესიისადმი საქართველოში და მე იმედი მაქვს რომ თქვენი დახმარებით თქვენთან ერთად ჩვენ ისე გავაკეთებთ რომ რამდენიმე წელიწადში ზარეულობა იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო სასურველი და პრესტიჟული პროფესია და ყველაზე საინტერესო იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უზარმაზარი კულინარული კულტურა რომელიც თქვენ უნდა გადააქციოთ გადათარგმნოთ თანამედროვე გასტრონომიის ენაზე მიშა და ნუცა მე უფრო რადიკალურად კრიტიკული ვიყავი ამიტომ თქვენ პირველ გასახემსებელში დაგიწერეთ 4 ქულა. ძირითად კერში დაგიწერეთ 3 ქულა და წესერში დაგიწერეთ 3 ქულა, 10 ქულა. არ გეცდით. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის რომ მონაწილეობას იღებდით ამ შოუში. დავით ახმევი ბატონ კახას და მეც ნათქვა მიმაქ არაერთხელ რომ თქვენ მართლა შეძლებთ რომ ამოაყირაოთ წარმოდგენები მზარეულის შესახებ და ეს პროფესია გახადოთ გაცილებით უფრო დაფასებული და დასაფასებელი და ბევრ სხვა თქვენი ასაკის თუ თქვენზე პატარა ასაკის ადამიანს მოანდომოთ რომ თქვათ ამ საქმეში ჩაერთოს ახლა გადავალ შედეგებზე ნუცა და მიშა მე დაგიწერეთ პირველ კერჩში სტარტერში 7-იანი. თავარ კერჩშიც 7-იანი და დესერტშიც 7-იანი. 7 × 3 21 გამოგივიდეთ ჩემგან 21 ქულა. კოლეგებო, დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ დიდი მომავალი გაქვთ თქვენ ამ პროფესიაში და გადავალ ქულებზე. ნუცა და მიშა სტარტერში 3 ქულა, ძირითად კერძში 6, დესერტი 6. ჯამი 15. მიშა და ნუცა, აღარ გაწვალებ და პირდაპირ გადავა ქულებზე. პირველი კერძი 5 ქულა, შემდეგ მთავარი კერძი 3 ქულა და მესამე კერძი 6 ქულა და სულ ჩემგან თქვენ გაქვთ 14 ქულა. ირკა და ნიკა. პირველ კერძში მე გაძლევთ 8 ქულას. მეორე კერჩი გაძლევთ 2 ქულას. დესერტში მე გაძლევთ 8 ქულას. ჩემგან საერთო ჯამში ამჯერად თქვენ გაქვთ 18 ქულა. მე მგონია რომ თქვენ ისე როგორც თქვენმა კონკურენტებმა იმუშავეთ ერთ მესამედში თქვენი სიმძლავრისა. პირველ კერჩში გაძლევთ 2 ქულას, მეორეში 3 ქულას და თქვენი დესერტი იყო 4 ქულიანი. ჯამში გამოვიდა 9 ქულა. პირდაპირ შედეგების გამოცხადებაზე გადავალ, უბრალოდ იმას ვიტყვი, რომ თანაბარ მდგომარეობაში იყავით, თანაბრად სტრესულ მდგომარეობაში და პერფორმანსიც შესრულების ხარისხიც მგონია რომ მეტნაკლებად ერთმანეთთან ახლოს იყო. სტარტერში თქვენ ჩემგან მიიღეთ 6 ქულა, მთავარ კერძში მიიღეთ 7 ქულა და დესერტი იყო გემრიელი და მიიღეთ 8 ქულა. საბოლოო ჯამში თქვენ ჩემგან გამოგივიდეთ 21 ქულა, ასე რომ პირველი კერძი 4 ქულა, ძირითადი 5, დესერტი 8.
საბოლოო ჯამში 17 კულა. Irka de Nica, agar gătuiam tisata, este David ca pirueli, erzi cuti kula, şemdek tavarik erzi egusi kula, la desert irua kula, dat cu încem gătuiam trameti kula. Moclet este, este gada natil dat cu ani kule bim. Mișa de nuta, samoz dat hutmeti kula, Irka de Nica, otmoz da otu kula. Ყველანაირი დაძაბულობა და ყველანაირი აი სტრესი მოიხსნა და უცბად აი გამარჯვების და რაღაცა ჟურნალისტებმა დამიარა და ძალიან მაგარი იყო. აი გამარჯვება არასაც ქვია, მაშინ ვიგრძენი რომ მოვიგეთ. Ირკას და ნიკას კიდევ ერთხელ უგულოცავ გამარჯვებას. Ძალიან დიდ წარმატებას ვუსურებ. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ კიდე შევხვდებით ერთმანეთს და მინდა რომ ერთად ყველა ნიკა, ირკა იქნება მე, მიშა თუ სხვა დანარჩენი ახალი თაობის მზარეულები ჩვენი სიტყვა ვთქვათ ამ საქმეში.